მე ვიხედე ფუზის ტოლად რააც მოჩანს დედა ჩემი იქნება კუდიანი და ხოლად ქცეულ мама ჩემზე ამხედრებული ვესროლეთ მას შეცმული სავარცხელი სუროხშირი დღე გაჩნდა მე ვიხედე ფუზის ტოლად რააც მოჩანს ჩემს დაძმას გავს ოღონდ მტრების ჯარად ქცეულს ვესროლეს სალესი ქვა სალიკლე გაჩნდა მე ვიხედე ფუზის ტოლად რააც მოჩანს ქალიაში შველი და სახემრუში ვესროლე ჩემი სხეული და ბიძე და სამი ასული გაჩნდა მე ვიხედე ფუზის ტოლად რააც მოჩანს ქალია ხო მივიღებ ერთი მომდევს ძაღლად ქცეულე შმაკებზე ამხედრებული ვესროლე ჩემი სული და სამოთხე და ჯოჯოხეთი ერთად გაჩნდა მე ვიხედე ფუზის ტოლად რააც მოჩანს არც არა მქონდა რომ მესროლა დავჯექი და დაველოდე მოფრინდა ბუზი და გაფრინდა მაშინ ვიფიქრე ეგ ყველა ბუზი იყო გამერიმა და გავხრი დიდი მადლობა.